მოგესალმებით, გამარჯობა. კლოპირდაპირ ეთერში ვართ მე და ბახუტან. ძალიან გვიხარია, მე მგონი მოგვენათ რა პირდაპირ ეთერში ყოფნას. კი ბატონო, მთელი 3 დღეა არ ყოფილვართ პირდაპირ ეთერში. როგორ? 3 დღეში ბევრი რამე სიდიაში არ შეცვლილა რა. არა, შეიძლება. ქვეყანაში და ჩემ ცხოვრებაში ბევრი რამე არ შეცვლილა. არა, კაი ამბებიც იყო, ახალი გამოჯანმრთელებული პაციენტები ყავს თან საკმაოდ და მედია. და კიდე ისიც რა, მოკლედ ბახუტას და ჩეცდს თვით იზოლაციაში სერია გავიდა ვიკა კალანდიასთან ერთად, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა და გადაგებიც ზოს. მე აგერ გუშინ წინდელივით მახსოვს, აქ რო არიყავი ის ორი დღე რა ტანჯვა იყო და ესე მალე მოხდა დამონტაჟება გასვლას, მოკლედ ოჯახმა დამაბარა შეთან ბევრი კომპლიმენტი. მე ჯერ არ მინახავს არც გუშინდელი სერია, მაგრამ აუცილებლად ჩაუჯდები. ხო, ნახე, ნახე. დიდი მადლობა შენ ოჯახს და ყველას, ვისაც ვინც აზრი გამო. ნახო, მე ნახე რამდენ კომპლიმენტს გეტყვი მართლა მე. ბატონო, გამოუშვი. მოდი მივხედოთ დღევანდელ გადაცემასაც, რითი დავიწყოთ. როგორ დავიგეგმე მე იცი? აბა. მეთქი დასაწყისისთვის მამაქალაქი ხო არ მოვიკითხოთ, მეთქი დედაქალაქიდან. იმიტომ რომ ჩვენი შესაძლებლობები უსაზღროა, მათ შორის ინტერნეტს გულისხმობ და ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენთვის სასურველი და საყვარელი რესპონდენტი ვიპოვნოთ ყველგან. და ეს საყვარელი რესპონდენტი ამ შემთხვევაში იქნება დათო ლიკლიკაძე და ქუთაისური ამბები მოვისმინოთ. მოდი პირდაპირ დათოსგან. მოკლედ, პირველად ჩვენს გადაცემაში ჩართვა ქუთაისიდან და მართლა გამარჯობა, გამარჯობა დავით. ქუთაისის კოლორიტო, რა შვები, როგორ ახარ? გამარჯობს, როგორ ახარ? ან როგორ ახარ? გადასარევად, გადასარევად. სანდროსაც დაგანახე. სანდრო, როგორ ახარ? არგა, ჩენგენაცვალე. ჰა, დავით, როგორ ხარ? როგორ? ვარკასე იზოლაციაში. კი, ხო? ჩვენივრაც. მერე? მოკლედ, როგორც ვიცი, დღეს მე უნდა გესაუბროთ იმ მითებზე და ჭორებზე. რომელს იმერეთში და ქუთაისში ხშირებს. ეხლა რამე განსხვავებული წორები ჩვენ აქ არა გვაქვს, მაგრამ ფაქტია რომ ყველას საინტერესო ეპოქა დაგვიდგა წორების და ქუთაისი каранტინში ძალიან საინტერესო რამე იქნება. და თან შენს მიერ მოყოლილი კიდე უფრო საინტერესო იქნება. აჰა. ხო. პირველი რაც სულთან ქუთაისური ჭორია და მითი იყო რომელიც აიტაცა სხვადასხვაშორის თემა ქუთაისმა და მერქელმა საქართველომ, არ ვიცი გახსოვ თუ არა, რიონში გამოჩნდა დელფინი და იყო ესეთი ის მოკლედ შენი რა ქუთაისზე. მაგრამ ეს ფოტო ისეთმა სერიოზულმა ხალხმა გააზიარა. აი ეს პერიოდია პირველი აჟიტირებული როა ხალხი დედამიწამ დაისვენა. დედამიწამ დაისვენა და აი ვენეციაში გამოჩნდა. ვენეციაში და თევზები. საკალმახი და რაღაც ეს პერიოდია. ვენეციაში სინამდვილეში გამოჩნდა თევზები. მე სხვადასხვაობის მოგზაურობის ისტორიით დაგიბრუნდით, ვენეციაში ვიყავი ბოლოს. პირდაპირ იტამინდა გამორთეთ ეხლა ეს გასა. მოიცადე იმ ორ კვირიან გარანტი საცდი 20-ში დაფიქსირდა უკვე პირველი ინფიცირებული საქართველოში. იზოლაცია მაშინ არ იყო ჩვენ დროს პირდაპირ კარანტინში გადაყარა, მაგრამ თვით იზოლაციაში აღმოჩნდი. ხო, ორი კვირა ნამდვილად ველოდებოდი ამ ამბავს ისა რომ დამთავრებულიყო მშვიდობა. აი მოკლედ ეს დელფინი არ ცხოვრობს ქუთაისის რაიონში, ხო? არა, აქ იყო საუბარი იმაზე რომ ესა ესე იგი რა დაიწერა დედამიწა რიონი მოგესწრებათ მიდის ფოთში და ფოთიდან შავზღვაში და ესე თითქოს ისა ფოთიდან შემოში გზავნეული დელფინი შემონავარდა ქუთაისში და დაიწერა. ან რიონზე რა გასვენება ჭირდებოდა დედამიწას ის გემი არ გადის და ესა რა ქვია მართალი ერთი დეპუტატი საპორტალებს გამოცხადა. ხო, ხო, იმუშავებდა ეგ ამას. ეხოს მასინამდე იყო, პორტი უნდა ყოფილიყო მან და გემებს ველო. დიდი თვითონ გაიჯომარდებდა წელიწადში ერთხელ ისიც კალაკის დასაწაულზე. და მაგრამ არა, ჭორი იქნება ყველა ვარიანტი. დელფინი რო ყოფილიყო რიონში დაიჭერდა ქუთაისელებს გაუშვებდნენ. ვენეციაში 3000 გონდოლა მაინც დადიოდა ყოველდღე. 3000 გონდოლა ფერისოფლიო ისა და თავისთავად ამღრეული იყო წყალი და როცა გაჭერდა 3000-ზე ცხადია გამოჩნდა თევზი ციკლო და ფარდა წალი და რიონზე იყო ძალიან სახალისო. სხვაშორის ის ამ ძალიან ცნობილი ფოტო იყო და ესე პოლიტიკოსებმა გააზიარესო დელფინი გამოჩნდა ქუთაისში და აქ იყო ძალიან ცნობილი ეს ფოტო ჩვენ გვაქვს მოუკეკოთ მოუკეკოთ. კაი. ხო, არა იქნება კი ვარიანტი არა. ისე ნანახი კი მოს.
მეორე რაც იყოსო ნიორიშვილის ახლა მოგხსენებათ ახან ეს თავიდან ეს ვირუსი მიდარი გრიპ შევადარეთ და ნიორიშვილო და 30 ლარი გასთან ნიორი ამ 60-ული ჭორით ეს იყო ყველაზე მტკივნეული ჭორი ასე ვქოთ ახლა დელფინი იქნება არ იქნება კაი ჭორია და დამიჯეროთ არა ნიორი კი შემოგვჭა 30 ლარი ქუთაისში ისე აი ისე რი კი მის მერე აიძახიან ექიმები რომ არშველის ნიორი არშველის მაგრამ ფასი არ დავარდა და ნიორის ფასი კლავარი 30 ლარი ასევე არაკი ეს არ არის ქუთაისური ჭორი მარტო ამ არაკზე სხვადასხვის ის თელ საქართველოს ჯერ არა თუ არაკს დალებ და არაკი დაიზილავ თავს არ მოგეკარება ხო და ამ ხრივ ეხა არაკის დალება სადაც არ უჩიოდნენ ქუთაისში და იმერეთში და თან გადაიდიან პირველ პერიოდში კი იყო სხვადასხვის ისეთი ჭორი თუ ვინ სიგარეთს ეწევაო იმას არ ეკარება სისულელე რა თქმა უნდა სულიერ პირიქით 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 ხო ვინც არ ეწეოდა სიგარეთს იმასაც დაიწა სიგარეთს მოწევა იმ პერიოდში და სოფლიო ჭორი რაც ქუთაისშიც კარგახანი დომინირებდა იყო რომ ეს ვირუსი ჩინელებმა შექმნეს ამერიკელებისთვის და ამერიკელებმა ჩინელებისთვის მაგრამ ამას და ქუთაის ვერ ავგიდებ ყველა ცოდვას ასე ვთქვა იმიტომ რომ ამას ტრაფი და ის აძახებდა დავი დავი იცი რა მოგვიყევი მაშინ მოგვიყევი როგორია ქუთაისური თვითიზოლაცია და კომენდანტის საათი რო იწება აბა იქ ეს დამორჩილება თბილისში ასე თუ ისე რამდენიმე დააჯარიმე სხვა რეგიონებში და ქუთაისში ყოფილა რაღაც განსხვავებული მდგომარეობა ან ვინმე ეს გამოგოდიალებები ხო იცი სანაპიროზე და წამოეხათ ერთხიზე გავიდეთ რო არის და რო ვერ შეიძლება ხო მაგრამ აი ვიტყვი რომ არ გვევენ არ არგვევენ იმიტომ რომ მე ქალაქის ცენტრში ვცხოვრობ და ყველაზე მეტი ხალხი იქნება როგორც ეს და იქნებოდა აი ხარ მესეშვილის ქორობდა აი ვიდან უყურებ თერმოედას საერთო 9 საათის მე არ გავინ არ დავი საერთო ნამდვილად იცავენ რამ ახლა ინტერნეტ ფაუნებში რა Need for Speed იწება ხოლმე 9-ის ნახევარზე და 9-ზე თავდება ძალიან სწრაფად ადიან რომ სახში შეასრულო ის იყო ძალიან ცნობილი ხუმრობა მე ყველამ დაწერა Facebook-ში რომელიც ნამდვილად არის ხო მართალი ხო პატრული აჩერებს ერთ ქუთაისელს და 9-ის ნახევარია და აჯარიებს და რატო ჯერ 9 არ არისო ვიციო სადაც ხოროხო და ნახევარსაათში ვერ მიყვარს ხო ეს იყო რაღაც არ ისეთი მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ჭორები ამ 5G-ზე. 5G-ზე რომ ისა რა ქვია ზოგიერთ რაიონში იმერეთში ბოძების მოჭრა გადაწყვეტა მოსახლეობამ და არ არვა 5G არა უწეს ხო არ არვა 5G ისედაც რომ 5G უწოდა სას კორონას გავრცელებას არ არვა ხო მაგრამ მე რაო ბოძი როარ იქნებაო სამია მაგრებს შეგვიძლია გასაშემოა ხო ასე რომ ბოძის მოჭრა არაა პრობლემაო ვერ მიამაგრებენო სხვა შორის ამ ჭორების გავრცელებაზე ეს უკან მართალია დაიწერა სერიოზულმა მედიამ დაწერა ირანში და ყაზახეთში დააპატიმრეს სხვა ჭორების გავრცელებისთვის კორონასთან დაკავშირებით და ემხრობი მაგას ჩვენს ყაზახეთში ორი გინეკოლოგი და ერთი მძღოლი დაიჭირეს სასწრაფოს ექიმი რომელიც ჭორებს აღწერებდა ეს არის ძალიან ესა ნამდვილი არის ნაღდათ მოხდა ხო ხო ნაღდათ მოხდა და ასე რომ ეს ჭორები გავრცელება ცოტა საშიში არის ახლა კი ბატონო არის აბა არის საკმაოდ სერიოზული ჭორი იყო ისა ბანანთან დაკავშირებით ბანანთან დაკავშირებით იყო ოღონდ ეს კორონამდე აჰა არანი რა ბანანი აა ბანანი ბანანი ქუთაისელები ისედაც არ მოიხმართ ბანანს კაცო ხო მაგრამ მე მოვიხმარ მე ყოველდღე ბავშვ აჭერ დღეში ერთ ბანანს მე პატარა ბავშვი ხავს ორი ბანანი დღეში ერთ ბანანს ვაჭერ და ჩემი სიდიდრი მოვიდა სახში და ბანანი აღარ უნდა ვიყიდოთო ხო და მე დედაჩემ არ თქვა რომ მეც გავიხმარ და ერთი ორი კვირა ბანანს არ ვიყიდულობ იანვარში ოღონდ იმიტომ რომ მაშინ უკვე ჩინეთში იყო ეს დაავადება და ჩინეთიდან იგზავნება ეს ბანანი და უკვე გავრცელდა ეს ჭორი და ბანანის ფასი ძალიან დავარდა მაშინ მაგრამ ახლა დავიწყეთ ისე ბანანის ჭამა დიდი შეიძლება ბანანზე ჩვენ გადაგეული არა ვარ მაგრამ ბავშვები შეგულობდით და ისე დავიწყეთ ასე რომ სერიოზულ მაგრამ ყველაზე სახალისო ისტორია რაც ახლა ვარი დაიკეტა ერთი პერიოდი კარანტინის გამოცხადა იქ იყო რაღაცა ვიღაცის კლასტერი არის ვეღარ უნდა კლასტერი ციაიდია პლანეტი ხო და ვანში და მე ინტერვიუს დროს ხა პროფესიული მუშაობაც მიწევს ახლა სულ სახში არ ვიცი ბატონო რა თქმა უნდა საბედნიეროდ პროფესიული მოვლენების შესრულების დროს მიწევს ხოლმე ხან გადაღება ღამის საშვიც გაქვს ღამის საშვი კი მაგრამ მე 9 საათის მე არ გამოვდივარ გარეთ ისედაც ისედაც აა თავდაცავით რომ გამოვდივარ
ხო ახ ისეც არ დაწაფილია ისა და ისა ვარში მიქრა ძალიან მაგარი რაღაცა ერთმა ერთ-ერთ სოფელში ერთმა გლეხმა რომ ისა რა ხდება თქო რა მდგომარეობა თქო და მეორე მოსლა არის ესო იმიტომ რომ ექიმები დაძლევენ ჩემ მეზობლებს და ეძებენო კარანტინში ვიდარგვიაო იმას ექიმები ეძებენ და პოლიციას ისხებს მიზომავსო აი რა და ექიმები დაძლევენ და საჭერათო ხო ექიმები და გაიცვალა როლები გაიცვალა ხო ეგ არის აპოკალიფსი ხო რო ვეგარ გაიგებ აი ზილა ერთმანეთში ყველაფერი ხუმრობა მადლობა, მადლობა, დავით. უღმესი მადლობა და სანამ დაგემშვიდობენ, უნდა მე ჩემი თავი მინდა ეხა ჩავასწორო, რომ ესე იგი გამახსენდა, რომ ეკო ყავდა დეისაძე, რომელმაც გააღწია ქალაქინა და თბილისში და ქუთაისიდან პირველი ის ჩაგვერთო და ისიც ქუთაისელია. ასე რომ დავით პირველი ქუთაისური ჩართვა შენი არ ყოფილა სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს მეორე ადგილზე ხარ. ეკო უკვე ყავდა და აქედან მინდა ჩემი მოკითხვა მართლა უსაყვარლეს ქუთაისში ხო იცი როგორ მიყვარს და რამდენი წელია და რამდენჯერ შევხვედრიალ და ერთ დღესაც ჩვენ სადმე არ ვიცი აღმაშენებელზე ჭავჭავაძეზე თუ იმის კეთხიდზე სადმე გადავეხვევით ერთმანეთს და კიდევ ერთი სანამ დაგემშვიდობები მოგეთ. აუცილებლად გაივლი. მე მართლა იმიტომ გარდა იმისა რომ ვარ იმედიანი კაცი ზოგადად და პოზიტიური მართლა მჯერა უკვე სოფლიოშიც მიდი საქმე იქებია რომ ჩვენ ძალიან მალე. ეხლა თავარია მართლა დაემორჩილოთ ამ წესებს და მართლა ასე არ ავიდოთ ეს კარანტინი და ისე. თორე აუ ძალიან მალე გადავალ. მე ზუსტად ვიცი რომ ორ კვირაში ხო საერთოდ ყველაფერი უკეთესობისკენ იქნება მთელ სოფლიოში და საქართველოში. გედანხმები. აუ თან ზუსტად რომ იცი ზუსტად ვიცი უკვე ცოტა გამომყარა. ჩვენს გედანხმები. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა გედანხმები და მართლა პოზიტიური ადამიანი ხარ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ორივე ძალიან მიყვარხართ, გაიხარეთ. ჩვენ ჯანმრთელობას გისურვებთ და ასევე მოკითხვა ჩემს ქუთაისს კიდევ ერთხელ განსაკუთრებით გორაზე მცხოვრებ ხალხს, ჩემს მარიკას და ზურას მიყვარხართ. ჯანმრთელობას გისურვებთ. დავით, დაკემშვიდობები, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით დროებით. და ესეც ასე. ქუთაისს დავემშვიდობეთ და ეხლა თბილისს უნდა შევეგებოთ, ოღონდ სტუმრად კულინარიის დრო არის ჩემოს ანდრიკო, გორ გვეჭამა რა. ძალიან საინტერესო დრო დამდგარა. მოკლედ, რას დრო გადის ხორცმუნდები ჩემი მეუღლე რომ უყურებ, აი მის მაგალიზე რა, რომ ჩვენ უყიდულობდი და ნუ აი არის ცოტა და ეხა დგას სამზარეულოდან ვეღარ გამომყავს. ასე რომ თვითიზოლაციამ ბერუსის კარგი კულინარიული უნარები შეძენის შესაძლებლობა მოგცა და ზოგს კიდე რაღაც ჭამა გაგვიასა მაგა ხო? ხო და მადაც გაგვეხსნა და ხო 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 სახში რო ხარ და თან ცოლმა რომ მომწადება დაიწყო და ოდო დისანდრო რო გეძახე სუსტაჭველი რო არის ამზარეულში სუჭა ძნელია ძნელია მოდი ახლა ნახოთ და ურჩიოთ სხვებსაც ზვირიპასო ტელემაყურებლებო თვით კულინარია თვით იზოლაციაში და ვურეკავთ ფორმულას კულინარიული შოუს ფინალისტ შეფს გაბრიელ ციკლაურს სამზარეულო სომებზეა რა თქმა უნდა საუბარი ძალიან კარგი პროექტი მართლა გაბრიელი არ ჩანს მაგრამ რაღაც პროდუქტები ონკანი რაღაცები გაიჩი გაბრიელ ხაზე ხარ ესტავე თიც მუთით ეხლავე ეხლავე მე კი ძვირფასო ტელემაყურებლებო სანამ გაბრიელი გამარჯობა შემოგვიერთდა უკვე სანამ დავიწყებთ შენთან საუბარს ამასთან უცბად გეტყვი რომ ყოველას მათ შორის დათოსაც ქუთაისში აი ამ ჩვენ საჩუქარს გაუგზავნით ეს არის მულტივენდორული კომპანია ექსტრაჯი საჩუქარი შენს მოგივა გაბრიელ ძალიან საჭირო ნივთებით და ასევე თუ კიდევ რამე გაკლია და ამ დროს როგორც იცი каранტინია და იზოლაცია შეგიძლია ექსტრაჯი და შეხვიდე და რაც გინდა სულო და გულო და რაც გაგიხარდება შეუკვეთო და სახში მოგიტანენ ეხლა კი გავაგზავნოთ აბა გითხარი გავაგრძელოთ კი არა და დავიწყოთ როგორ ხარ მოყევით შენი თვითიზოლაცია როგორი არის? კარგად, კარგად. თვითიზოლაციაში ვარც ყველა რა თქმა უნდა და ვცდილობ ყველა კარგად ვიყოთ. ეხლა სად ხარ? სად იმყოფები? ეხლა ვარ ჩემი ესონი სამზარეულოში ვარ და აქედან ვიმზადებთ გაბრიელ, რესტორანი ღია? არა მგონია. გაბრიელ, სპეციალურად ჩვენთვის. სუსუ ოდნავ, შენსკენ რომ შეატრიალო, რომ უფრო მეტად შენ გამოჩნდე. აი, კიდე ცოტა. ვაუ, შენიერი, შენიერი იყოს.
კაი, მოდი ეხა გვითხარი, რას მოგვიმზადებ და რა რჩევას მისცემ თვითიზოლაციაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს? დღეს მოგვიმზადებ მე ციციბულის ფქვილის პენკეიქს, რომელიც ანუ ჯანსაღია, ციციბულის პენკეიქია. კი, ანუ ფქვილს ვიყენებ ციციბულისას, რომელიც ჩვეულებრივად იფქვება ჩვეულებრივ ბლენდერში, მოგიზადეთ, ახლა და რჩევა იქნება, რომ ანუ ცოტა მაგრად უნდა ვიყოთ რა ამ პერიოდში. ჯანსაღად ვიყვებოთ და რა კარგად უნდა ვიყოთ. გაბრიელ, ეს ის ანუ ჩვეულებრივი ციციბურა რომ ვიყიდოთ და დავქვათ, იგი გამოვა ფქვილი? ბლენდერში გამოდის ფქვილი. ის ზუსტად ეგარი ჩვეულებრივი ციციბურა, ანუ როგორ ისიფლება მარცვლები? კი ბატონო. შემდეგ ამას დავქვათ ბლენდერში და უბრალოდ არის ის რომ ჩვილსაცეში უნდა გავსვათ რომ ძალიან ფქვილი. მე არა მაქვს ჩვილსაცეები. აჰა, გათხოვებ. ჩემს კაი, გათხოვე. შემდეგ კი, ანუ დაგჭირდება ციციბულის ფქვილი 140 გრამი. ჩვეულებრივი ფქვილის უნდა შეურიგოთ, ექსტრა კარგი იყოს. კი ბატონო. ჩვეულებრივი ფქვილი არის 85 გრამი. კვეცხი დაგჭირდება 3 სალი ამისთვის, რომელსაც ეგრევე გავურებ ამ მასაში. შაქარი ბუნებრივია, დაახლოებით 5 სუფრის ყავზი. 1 2 მოგიმზადებია პროდუქტები თან ცალცალკე. თან ალამაც სერვირებაშია ყველაფერი რო არის დაგრინული, ხო? სოდა დაგჭირდება სადღაც ნახევარი სუფრის ყოვზი დაახლოებით. რა არის ეს სოდა? სატონელის. სოდა, კი, ჩვეულებრივი სოდა. და აღარომატებს ამაზე მე დარიჩის, მაგრამ ანუ ეს შეგვიძლია ნებისმიერ ამი ჩავანაცვლოს მაგათად მიხაკიდან მუსკატის კაკრისთან, აი მე ძგავსი რისი არომატიც მოგწონს. ის მას რა ქვია ეს ქართულად? გემონებოდია დამოკიდებული და სჭირდება ძე 285 გრამი. ამ შემთხვევაში მე ვხმარობ ქოქოსის ძეს, მეტი არომატისთვის. მაგრამ შესაძლებელია ჩვეულებრივი ძიცას მომზადდეს, არ არის არანაირი პრობლემა. ამ ყველაფერს აღვიძებ ერთმანეთში და შემდეგ ნეილა ხელისნერი მოძრაობით საფრთხეთ ამ ყველაფერს დავფიქავთ. მიქსერით არაურიოთ? მიქსერით? არა, ანუ არ არის საავადმყოფო, მაგრამ შეიძლება მიქსერითაც აურიოთ, არ იქნება პრობლემა. კი ბატონო. კონკრეტული საათი. იცი რა მითხარი, მომზადებას ამ ჩარტვაშივე მოვასწრებთ თუ ჯობია რომ ერე? არა, ანუ ამ ჩარტვაში მოვწადებთ სოუს და შემდეგ ამას ვაკეთებ ლევრის მულავით, რომელსაც ლევსაც ტექნიკური დამუშავება უნდა ხორცისაკეთ მანქანაში და შემდეგ უკვე შემდეგ ჩარტვაში უკვე გავუცხარ პენკეიქებს დაგახვედრებს და გავასერვირებთ ლევსს. ოკეი. ვეიცი რა მითხარი, ანუ პრინციპში ბევრნაირი პენკეიქი გამისინჯავს, მაგრამ ციციბურას პენკეიქი პირველად გავიგე და რატო გადაწყვეტე ციციბურას პენკეიქი? რახან გვიყრია სახში ციციბურა? ხო, რა, ანუ თვითიზოლაციის თანხლები პროდუქტი არის, რომელიც ყველა ხშობს აბსოლუტურად სახში და აჰა. ხო, მოხაშული ციციბურა რომ არ ჭამოთ, შეგვიძლია ამ კონდიციაშიც მივიღოთ ციციბურა. გადასარევია, კაი გადაწყვეტილებაა. კი, მე ძალიან მიყვარს ციციბურა, ყველანაირად მომზადებული და ციციბურის ყველანაირად მომზადებული და კიდე რა, შემწვარი ციციბურაც კი მიყვარს, ხო და ციციბურის პენკეიქსაც ეხა რო წავა, მე ძვირფასოთელი მაყურებლებო და ჩემოცოლო, რომელიც შეიძლება უყურებდე ხა ამას, რეცეპტი დაიდება ჩვენს გვერდზე და ერთი დღეს პენკეიქები არ გამოგიცხვია. მე არ მოვასახში სადა. ანუ ძალიან მარტივია, ანუ რეალურად მასა უკვე შეგავნა იქ და პლანტი მასა არ შეკული სომის, უბრალოდ პლანტი სომის მასა უნდა იყოს და ცოტა ხანი დაახლოებით 15-20 წუთი დავასვენოთ ეს მასა, რომ ყველა ინგრედიენტი კარგად შევიდეს ერთმანეთში და შემდეგ უკვე სურვილის მიხედვით ვისაც უნდა. აი, ფორმებში უნდა გადავიტანოთ ალბათ მერე. თუ რამე სპეციალური ტაფა გაქვს. უბრალოდ ტაფაზე გამოვაცხოთ ძალიან ცოტა ზეთში ან კარაქში და შეგვიძლია რა თქმა უნდა ფორმებშიც გადავიტანოთ, ანუ ვისაც შეიძლება სანდროს ფორმებში უნდა, ნუ მე მინდა რაღაც ფორმიანი. შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ, არანაირი პრობლემა არ არის. კი ბატონო, კი ბატონო. გაბრიელ, აქვე მინდა კითხო ფორმულას აი ამ პროექტში მონაწილეობა. ალბათ ბევრჯერ მოგიყოლია, მაგრამ აი სამი რაღაცა რო ჩამოთვალო, რაც მოგიტანა, რაც აქამდე არ ქონდა და სამზარეულოს ომების შემდეგ გაგიჩნდა.
ეს არის ან პირულიში გამოცდილება თან ძალიან დიდი, აი ძალიან დიდი დრაივი იყო იმ კავერების ფონზე მუშაობა, რომლის გამოცდილება საერთოდ არ ქონდა. ძალიან დიდი და ეხა გეთხობა ძალიან თავისუფლად გზნობ თავს. შენ ერთად გაარ თვითონი უნდა აღნიშნოთ. კი, ანუ სამზარეულოში, ჩემ სამზარეულოში მიჩვეული კომფორტული მუშაობისგან რადიკალურად განსხვავებული იყო და ანუ ეს გამოცდილება ძალიან დიდი დოზით მივიდე. ცნობადობას მათ შორის და ცოდნა, იმიტომ რომ ძალიან პრიული და კარგი კონკურსანტები მიყავით და ერთმანეთს ისე ერთმანეთს უსმენით შემოვიდა და აზრებს და იდეებს და ანუ ყველაფერი გაუნდოდა ცოტნაც საკმაოდ ძალიან გვიხარია მე და ბახუტას მე მგონი ზუსტად ეს ფორმულას პროექტი ზუსტად მაგისთვის იყო და გვიხარია რომ ეხა ჩვენ სტუმრად ხარ და ისიც რომ თელ საქართველოს და ვინც ჩვენს რეცეპტს ნახავს დღეს ალბათ ძალიან ბევრ სახში მომზადდება ციციბურის პენკეიკი ბევრი შეჭამს და ყველას გაგვახსენდები შენ და შენი საყვარელი საფირმო კერძი რომელია გაბრიელ ციციბურის პენკეიკი აი ეს კონკრეტულად სიმართლიგისაც არ მოს მაგრამ ანუ ძირითადად ყველა ქართული კერძი არის ჩემთვის ფავორიტი და ყველა მოყვა გასაგებია გასაგებია და შენი აზრით კი არა გამოცდილებიდან გამომდინარე აი რეკორდულად მცირე დროში რა კერძი მზადდება არა ქართული აი ნებისმიერი აი ერთი კერძი რომელსაც რეკორდულად ცოტა დრო ჭირდება რეკორდულად პური და ყველი სენტი ჩირდება უბრალოდ ალბათ ყველაზე მცირე დროში მზადდება ოღონდ კარგი და ყველაზე ბევრი რამდენიმე საათი რაც შენ მოგიმზადებია რა ყოფილა რომ აი საათობით რომ ამზადებ ეს ალბათ უფრო არის ან სოუსი კონკრეტული ან კონკრეტული ხორცის დაჭრის ხო აი რამდენ საათიანი პროცედურა გაიკეთებია 78-ის მაგალითად 78 საათი სამზარეულოში ყოფილ ხარ შეუსვენებლად რაღაც ერთი არა მაგრამ ანუ ცოტა ისარაფია ტემპერატურაზე დამიხვდა ხო აი ამარი და ეძინა გამოვაღო რა ხდება კარგი ესე იგი რამდენიმე წუთიანი სენდვიჩიდან მივდივართ 72 საათიან ხორცის კერძამდე და ალბათ კიდე არის რაღაც უფრო მეტ დროიანი კერძებიც. ისე ანუ არის სოუსები რომელსაც შეიძლება თქვენის დაჭირდეს მომზადებას რომ ინფორმაციამდე მივიდეთ რაც. აა სამაგიეროდ საეთერო ჩვენი დრო არ არის ძალიან ძელი. 78 საათიანი არის სულ რაღაც საათნახევრიანია. თან კიდე ბევრი სტუმრები ყავს, ვისაც უნდა დაურეკოთ. გაბრიელ, ამიტომ დიდი მადლობა პირველი ჩარტვისთვის, ესე დავარქვათ, იმიტომ რომ ეხლა დროები დაგემშვიდობებით და მე უკვე ტაფასზე გადატანის პროცესი უნახოთ შემდეგ ჩარტვაში და ასე შემდეგ. მადლობა. დროებით. დავემშვიდობოთ. მივცეთ გაბრიელს დრო რომ მოამზადოს ციციბურის პენკეიკები. იქამდე კი ძვირფასო ტელემაყურებლებო, კი არა, ბახუტ გითხარი რა გველოდა. ბახუტა მართავს სისტემას, მოკლედ. ანუ მე ვამენეჯმენტი. სერვერი არის რა, ჩვენი გადაცემის სერვერი არის ბახუტა და ამიტომ ახლა ბახუტა გვეტყვის ვინ იქნება შემდეგი? ვინ იქნება ჩემო სანდრიკო და საქართველოს საკალათბურთო ნაკრების ჩემი საყვარელი ცენტრი გიორგი შერმადინი. სპორტსმენებთან არ გველაპარაკია. დღეს არც ვიცი საქართველოსია, ესპანეთშია, მოდი მოკლედ ერთად გავარკვიოთ ეს ყველაფერი. და უკვე ესე იგი კალათბურთის ნაკრების წევრს ვესაუბრეთ ერთხელ მახსოვს. კი, ამ გადაცემაში ყოლია, ნუ ცხადია შერმადინია. ცინცაზე ყონდა გიორგი. კი ბატონო. აა რომელთანაც გავიარეთ, როგორი არის კალათბურთელების თვითიზოლაცია. მოკლედ იმ დროს, აუ, სად არის? ყავს უკვე გიორგი ხაზე. გიორგი ყავს და მისი ფოტო უკვე ჩანს ეკრანზე. დიახ, გიორგი, გამარჯობა, კამერაც ჩაგვირთე, გთხოვთ. გამარჯობა, მოგესალმები. გამარჯობათ, შერმინატორი პირდაპირ ეთერში. როგორ ბრძანდები, გიორგი? მოგესალმები. კარგად, როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. ბახუტას ხედავ მე, ვერ მხედავ, აი ხა გამინახავ ერთი წამ, მეც აქვე ვარ. მოგესალმები. აა, გიორგი, აი მოკლედ ერთი ამბავი უნდა მოგითხრა შენს და მაყურებელსაც, როდესაც შენი ნაკრების სხვა გუნდელს ინსაძეს ვესაუბრებოდით,
მაშინ იმეც ვიტოვებ თქო რომ აი რამაგარია რომ საქართველოს გახდა ევრობასკეტის მასპინძელი ქვეყანა თქო და გადადება არ არის გადადება 21 უეჭველი იქნება და გუში ვიგებ რომ თურმე ევრობასკეტი გადაიდო 22-მდე ბატონო კი ბატონო ძალიან დიდი ღონისძიება და მართლა სიამაყე ჩვენი ქვეყნის სამწუხაროდ გადაიდო ძვირფასო ტელემაყურებლებო. მოდი გითხარი ჯერ როგორ გეწყინა ეგ ამბავი და მე მოგვიყევი თვითიზოლაცია შენი როგორია. დიახ, მოგესალმებით, დიდი მადლობა. ესე იგი რა არის ისე ფიქრობდი კი რა თქმა უნდა ესო გადაიდო 2022 წლის სექტემბერშია პირველიდან 18-მდე და ერთი მხრივიც რა არის, მე მგონი კარგიც არის, რომ უფრო ეს დარბაზი უფრო შვიდად, წყნარად აშენდება რა და კი ბატონო. უფრო ყველა ვერვასწრებდით, ვერვასწრებდით აი რაღაც აგიგეთ. კი. ამოგვეწია. არა, მოსწრებით, მოესწრებოდი, იმიტომ რომ ყველა მუშაობენ აი 24 საათის განმავლობაში, მაგრამ აი უფრო წყნარად იქნებიან და ეს უფრო კაია და კი ბატონო. თავარი არ მოდუნდნენ. მაგრამ მე კიდე ისე ამგონია გიორგი, კარგი რომ ბიჭო, ბიჭების გამოცდილების ხრივ ხო ერთი წლით გადაგეწიათ, უფრო მომზადებულები იქნებით, უფრო მე ეგრე მგონია, გარდა აი ამ შენებობის. ხო, მაგრამ იქნებიან, აი ახერხებთ ეხლა დაუშვათ ვარ ჯერ პირველ რიგში, ხო, მაგით უნდა დაგვეწყალბა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რაც სერბეთის წინააღმდეგ გააკეთეთ ბიჭებმა. ბრავო, ბრავო. მარა ეხლა ახერხებთ საერთოდ რაღაც ვარჯიშს თუ ვერ? არა, ეხლა უკვე ფაქტიურად თვეზე მეტია უკვე რაც. Ну შეკრებას რო ვერ ახერხებთ გასაგებია. აა ნაკრები ჯერ გუნზე გეტყვით, იმიტომ ხა ესპანეთში ტენერიფეზე ვართ ისე ოჯახთან ერთად, და თვეზე მეტია უკვე ну сахში ვარ გამოკეტილები ფაქტიურად, ჩემ მეუღლე გადის ხომს აქ სპირაში ერთხელ მაღაზი სუპერმარკეტშიო მოიტანოს რაღაცები და ну сахში ვარ რა გავდივარ ძალიან ამ აკრძალების გამო ანუ ჯარიმების გამო ფარი გაქვს სახში ფარი ფარი არა მაქვს სამწუხაროდ არა მაქვს ერთი ისაბაკ და ქვიან ფეგბურთის ბურთი მაქვს და პატარა კედელზია დახატული ისა ორი ისა კარის დღეში ვარ ღერთორ დღეში ფეგბურთს თამაშობთ ფეგბურთს თამაშობთ ხოლმე ხანდახან შეიძლება დიდი ბურთით აღარ ისრო მე უკან ეხლა ქვედა კუთხეში ხედავდით ბავშვებს აა ნაკრებში ყველაზე მრავალშვილიანი ოჯახი შენ ყავს ყველაზე მეტი შვილი? 4 შვილი ყავს ხო როგორც ვის? 4 მყავს მე. კი, ზაზასაც 4 ყავს, თოკოს 3. ხო. ნუ 4-ზე მეტიანი არ არის ნაკრებში ჯერ არა. 5 შვილიანი არ ყავს. 4-ზე არა, სკიტოსაც 3 ყავს. გამარჯობა, გამარჯობა. შემო იმოდია, შემო იაკ ბიჭო ესე გამარჯობა. ვა, მოგესალმები. არ მოშორდა ესე შეხედა. გაგვაცანი მომავალი ცენტრი, გაგვაცანი. როგორ ახარ? შენს გესმის ჩვენი ხმა, ყურში? ნიჭერზეა იყოსა. არა, ნიჭერზე არის ყურში. ნიჭერზე იყოსა? ნიჭერში იყო, იყო. როგორ ხარ? გაგვეცანი რა, რა ქვია? უთხარი რა ქვია? რა ქვია, რა ქვია? უთხარი რა ქვია ბიჭო? ესპარა. ესპარა გიორგი როსახშია, არ იქნება მიჩეული მაგას ხშირად, ხო? უთხე ფეგბურთს თამაშობთ ხოლმე? ფეგბურთს თამაშობ. ვა, რასაყვარელია. მოკითხა მეოშენ ოჯახს და გითხარი, აი მართლა როგორი არის ახლა საქართველოში კიდე ვიცი, მაგრამ როცა ოჯახი мама ხარ, ამ შვილები ყავს მეუღლე, ესე იგი, შენ დადიხარ საყიდლებზე. ამ ბავშვებს მე არ დავდივარ, არა, არა. არა. მე არ დავდივარ, აი გუჩი გავაფრთხილეს რა, რომ აა, გასაგებია. მაინც მოერიდე თუ ხა თუ ყავთ თუ სიტყვაზე რა ვინმე წავიდეს ოჯახიდან აი პროდუქტი და რაღაცა. არა, ანუ მაქსიმაღლეზეც არის ვირუსი და ფრინავს მან და ორი და რამდენი ხარ? 2.17 თუ 2.17? აუ ისე გამოსაკვლევია რა. შეიძლება 95-ზე არის ვირუსი და მეტი აღარ და ყველა კალაგურცელი ვის მაღალია გადარჩება. მირიქი, შეიძლება თქვენ უნდა იაროთ ხოლმე საყიდლებზე რა.
იქ როვინმე შემოგაცემინო ძალიან ძნელი. გიორგი, რო დაუბრუნდეთ მაშინ ბავშვებს, აი გვითხარ ეხა ერთ სახში 4 ბავშვთან ერთად როგორ ახერხებ რომ დრო დაახარჯინო, ენერგია დაახარჯინო, რა შეცვალე ან ამე მხარ მოიფიქრეთ საერთო თამაშიან. მოგვიყევი აი შვილებთან ურთიერთობა როგორ როგორ. აი არ მეტყო, არ ვიცი თუ მეტყობა, მაგრამ აი მე ისენი ამივიდა თეთრით მარა. კი, ხო? პრინციპში თეთრითმა კონდა აქამდე ხა შვილებს მოაბრალებ. აა ხა ვიცი ჩვენ სხვალ შვილები და ვიცით რომ ამდენი დრო მამებს არ გაგვიტარებია შვილებთან ერთად. ხო და მარა თვითონ აი დაუშვათ ხა საფეხბურთო ნაკრების მოთამაშეები ან ჩვენი ფეხბურთელები რა ბიჭები ყოველ დღე თამაშობენ რასადროზე. სხვათა შორის ეხლა 1-2 დღის წინ ჩავერთე კიდევაც რა რაღაც შეკითხები მქონდა და გამანადგურეს ყველა შეკითხვა გამოიცნეს თან საკმაოდ რთულები რა. ხო თქვენ გააქვთ რამე იკრიბებით ხოლმე სოციალურ ქსელში? არა, ესე არა. უბრალოდ მიმოწერა როგორ ხარ? მიმოწერა, კი, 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 მიმოწერა როგორ ხარ, რა შევი, აბა ერთი და იგივე კითხები, აბა როდის დაგვიწერეს? არა, არა, მაგას არ მეუბნები თქო. როდის დაგვიწერეს ვირუსი, ჩემპიონატის განახლება თუ განახლება, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის ეს ესპანეთის ჩემპიონატი. კი ბატონო. რა იქნება როგორ რამოდენიმე დღის წინ, 3 დღის წინ ტრენერმა დაგვირეკა ჩვენი გუნდის საერთო ჩატში. და ესე იგი გითხრა რომ 10 მაისამდეო ფაქტიურად გამორიცხულიაო რამე განახდესო ვარჯიში ან ისეთი ვარჯიშის ზედმეტი ვარჯიშის ზედმეტია ფიქრიო. და 10 მაისის შემდეგ რა მოხდებაო ძნელი სათქმელიაო რა. აუ თითქოს ესე ხელით გეუნეოდა ესე ეს ვირუსი ცოტა ესე ქვემოთ დაეშვა სავითო. აქ ესპანეთში და დღეს რაღაც ეს შეზღუდვები აქ ესპანეთს რაღაც ნაწილობრივ მოეხსნა რა. ნაწილობრივ რა რაღაც შეზღუდვე მოეხსნა, რაში მოეხსნა არ ვიცი, მაგრამ რაღაცე მოეხსნა და აი ნახოთ რა, ძალიან დიდ მოლოდინში ვართ, იმიტომ რომ ეს სახში ამდენი ჯომაც უკვე. კი, არა, აი ხო რო ლაპარაკობდით, რომ მაგაზე ვფიქრობდი, რომ აი ამდენი ხანი სპორტსმენი რო სახში არის გამოკეტილი და აი სამკულიანზეც რო ვერ ვარჯიშობ, წარმოიდგინე. არა, ძალიან რთული იყო ძალიან. ესე ბოლო თამაში ვითამაშეთ 10 მარტს ბელგიის ოსტენის ვითამაშეთ გასულა. იქიდან ჩამოვედით, მე დაგვიბარეს გუნდში, გითხრეს ნუ ეს რთულისი პერიოდი გვაქვს. ორი კვირა არ იქნება არაფერი. მე ამ ორ კვირას მიემატა კიდე ორი კვირა. ეხა 10 მაისი. ხო, და სამწუხაროდ კაცმარიცის კიდე რამდენი ორი კვირა მიემატება, იმედია რომ მალე მორჩება. კი, კი, კი. მოდი სერბეთთან ჩატარებულ თამაშზეც თამაშსაც დაუთმოთ ცოტა დრო. ლეგენდა ცეული საამაყო თამაში. ხო. Ну, მაყურებელში და გულშემატკივარში მახსოვს მაშინ რაც ხდებოდა, მაგრამ თვითონ გუნდში რა ხდებოდა, მოგვიყევი. აუ გუნჩიც ძალიან ისეთი ყველა ძალიან გახარებული იყო, იცი ძალიან ყველამ ვიცი და ყველამ ნახა ეს თამაში და ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე იგივე თოკოს გუნდელი ჯენინგი არ ყავდა. კი ბატონო. ძალიან ბევრი ახალგაზრდა დღესდღეობით ნაკრებში და მე მადლობასაც გადავუხდი მაგ ბიჭებს. და ყველამ ძალიან მაქსიმუმი გააკეთა რა, ყველამ ზიცოდა რა, ამდენად ძლიერ ნაკრებს ვეთამაშებოდით და თუ როგორი მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ყველასთვის, მაგრამ ჩვენთვის და ჩვენ ბიჭებმაც ზიცოდნენ რომ დასამტკიცებელი აქვთ და ექნება, რა თქმა უნდა, და ამ თამაშის ნაწილობრივი, რა თქმა უნდა, თავიანთ მაქსიმუმ გააკეთეს და დაამტკიცეს კიდეც და აი თავიდან რომ დაიწყო თამაში, აი მეთქი ვაი რაღაცა ზართულად აგვაქვს. ა ერთი კითხვა მაინტერესებს, რაღაც ისეთი ტრადიცია ხომ არ გაქვთ მოგების მერე გასახდელში რაღაცა ინაკრებს აქვს ეგეთი რაღაცა? საქართველო ხო იძახო? რა რა რაღაცა ბურს ხო არ ატრიალებთან რაღაცა? თუ ერთი შეძახილი. არა, ეს თამაშის მერე შემოდის, რა თქმა უნდა, მწნელი თავისთავად, ყველანი თავის დახმარებით, ყველანი გვიზივართ, უსმენთ, შუმოძივართ. რა თქმა უნდა, მოგების შემთხვევაში გილოცავთ, წაგების შემთხვევაში. შუმართან ეზე მოწენილე. წაგების შემთხვევაში არ ვილაპარაკოთ. კი, მწრთნელებისთვისაც ძალიან პრინციპული შეხვედრა იყო ალბათ. რა თქმა უნდა, ყველასთვის, რა თქმა უნდა,
და ძალიან ყველანი გახარებულები იყვნენ, ყველანი მოთამაშეები, ტრენერები, იგივე ჩვენი ფედერაციის, საკალათბურთო ფედერაციის ყველა წარმომადგენელი იყო ჩვენთან ერთად. ყველა ძალიან გახარებული იყო, ძალიან. მოკლედ, ჩვენ ახლა ექსტრა ჯისთან ნელ-ნელა უკვე დასრულების გამო წავიყვანოთ. ექსტრა ჯი ყველა სტუმარს ჩუქნით ექსტრა ჯის ნაკრებს. ჩვენ გავივლით კონსულტაციას ექსტრაჯისთან ესპანეთში, თუ შეიძლება გამოგზავნა, თუ არა და რო დაბრუნდები, იცოდე რომ ჩვენგან ეს საჩუქარი გელოდება და თუ მაქედან შეგიძლია შენ ისე რომ იცოდე ექსტრაჯიზე შეხვიდე და შენ თბილისში ან საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე მყოფ ახლობლისთვის რამე გამოუწერო და კურიერი ეკიპირებული სახლში მიუტანს ისა კარებთან დაუტოვებს. მოკლედ, ძალიან საჭირო მულტივენდორული პლატფორმა, მანდ არ ვიცი, ვერ ალბათ არ გამოიგზავნება. აა, მოდი ჩამოვალ. რა ჩამოხვა? ხო, ჩამოხვიდე ჯობია. ჩამოხვიდე ჯობია და ჯამთელად დაგვიბრუნდი, რაც მთავარია, მთელ შენს ოჯახს ჯამთელობას ვუსურვებთ. უღრმესი მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა თქვენო დამირეკეთ. პირიქით, პირიქით. დროებით მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი, ოჯახს მოკითხვა და ბიჭებს მოკითხვა, რაც თავარია. დროებით, წარმატებები. მადლობი, ჭრიჭი. კარგად, კარგად. მართლა საამაყო სპორტის მიმდინარეობა ხდება. ნელ-ნელა ხალხო კალათბურთის ეროვნული ნაკრები უკვე უმაღლეს დონეზე ადის და მე მინდა რომ ყველას მოუწოდოთ, ბახუთ, რომ რაც აი თქვა ფეხბურთი არის ხო, კიდე რაგბი და Google შემატკივროთ, რაც შეიძლება გავერთიანდეთ და ამ ნაკრებს, იმიტომ რომ თან მასპინძელი ქვეყანა ვართ. ევრობასკეტი გადაიდო, მაგრამ მაინც ჩატარდება ევროპის უმნიშვნელოვანესი შეჯიბრი საქართველოში. მოკლედ, კალათბურთელების გვერდით ვიყოთ, იქამდე კი რეკლამა. დაუბრუნდი, დაუბრუნდი ძვირფას მეგობრებო, პირდაპირ ეთერში ვართ. მივესალმები აქვე ყველას, ვინც კიდევ ერთხელ ტელეეკრანებს უზიხართ და ასევე ვინც ახლა Facebook-ით გვადევნებთ თვალყურს, რადგანაც ჩვენი გადაცემის ლაივში ყურების შესაძლებლობა არა მარტო ტელევიზიით გაქვთ, ასევე ფორმულის TV ფორმულის Facebook გვერდის საშუალებითაც და ასევე თვითიზოლაციის გვერდის საშუალებითაც. მოკლედ, მოკლედ, მოდი სამზარეულოში შევიხედოთ პირველ რიგში რა ხდება. ციმბულების პენკეიქებში რა ხდება? მოდი აქვე რუბრიკას გამოვაცხადოთ, კულინარია თვითიზოლაციაში და გაბრიელ ციკლაური გვეყოლება რამდენიმე წამში. აჰა, ნაცნობი ინტერიერი, ნაცნობი გაბრიელი, ჩვენი პენკეიქები რა შვება გაბრიელ? ტელეფეკეიფი გასული გამოცვალი სხვადასხვა. აჰა. გამაზეთ მთელი მთავარი პროცესი? აა, ყოველ დაწები არის გამოცვალი ხუმელში 160 გრადუსზე დაახლოებით. დააჩქარე, ხო? ხო და ბევრი არის საფაზეში მწარი ჩვეულებრივად ანუ ორიგინალიდან. ვიზუალურად განსხვავდება ეს ორი გამოცვლის პროცესი? აი, თუ ხედავთ კაცში, აი ეს არის ფორმაში გამოცვალი. აი, ფორმა როგინა. ხო, ეს არის საფაზე გამოცვალი. აუ, ციციბურის ფერი კი აქვს რა? აუ, კიდე გვანახე რა, ცოტა ახლოს გვანახე. აი, შეიძლება არა ალექსანდრო, მე მაინც და მაინც ფერებში ხო იცი? აი, ეს არის ღუმელში გამოცვალი ფორმა? ეს არის ღუმელში კონკრეტულ ფორმაში გამოცვალი. თემი ეს არის. შენი ტაფის არის. კი ბატონო. გასაგებია. დავიწყოთ ცერვილება ახლა, ხო? აჰა. აი, თანუ ისე ვიგავ რომ ორივე ფორმა იყოს თეფსი. აი, შეიძლება ოდნავ შენგან მარჯვნივ რო გადაიტანო ეს ყველაფერი, მე თეფსაც დავინახავდი თვითონ. შენგან მარჯვნივ. აკეთ. კი ბატონო, აი ცოტა-ცოტაც და აჰა, მშვენიერია, მგონი ვხედავთ უკვე თეფსაც. ხედავ? კი ბატონო, კი. აჰა, ეს აკლავს ლეგვის ანუ ლეგვის მურავის ნაკოფი, რომელიც ხორცაკეთ მანქანაში გამოვატარე. ლეგვის მურავის ნაკოფი? კი, კი, ანუ თვითონ ლეგვის მურავაში ის ლეგვი იყო. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ის მშრალად გამოვატარე ხორცაკეთ მანქანაში.
და მივიღეთ ესეთი მასარა, გამოყარებული როგორც ასტავდე ვარ. აუ, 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 დააკვდებოდა ჩვენ ფენკერებს სანდრო ლეგვის. აში. ლეპსას, ლეპსას სტავდე გამოდიდნეს. აჰა. სიროფი, სიროფი, კი ბატონო, ეგ უნდა მეთქვა, ეგეც მომისხითქო ცოტა რა, ეგეც უგემრიელესია. ნუ ასხალ, ისე როგორ სურვილი გვაქვს, არ აქვს კონკრეტული მნიშვნელობა, ასე რაოდენობას. აუ, კიდე პენკეიქები მინდოდა მე, სანდრო. ცოტა შაქრის პუდრა შეგვიძლია ზემოდა ერთხარეს მოვახაროთ. ანუ ეს იდეაში დესერტად ითვლება, რა თქმა უნდა, რა? კი, კი, ალბათ. კი, ეს ითვლება დესერტად. ზან არის ჩვენი პენკეიქის. აბა, ეხლა კამერას მოიტანე და შემოგვახედე. აბა. აუ, უგემრიელესად გამოიყურება. აა, შეგიძლია რომ კამერა აიღო და ესე ზემოდან დაგვანახო? კი, რა თქმა უნდა. აბა ჯერ გვანახოს, აი, ვა, სუ, ახე, ამას ეხა ვერტიკალურად კი არა, დიაგონალურად ვერ გვანახები. ძალიან ლამაზია და გემრიელი და უცნაური ფერიც არის, რა. ფერიც ქვემო და რაღაც ლუა, ეგ თეფშის არის. აა, ეგ თვითონ თეფშის არის, ეგ ჯერ. ხა. კი ბატონო, კი. აი, ეგეთი თეფში ვისაც არ გავს სერვირებისთვის თეფშიც გადამწყვეტად მნიშვნელოვანია, ასე რომ ბრავო, ბრავო, გაბრიელო. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თეფშის ფერი გაძლევს ფულსი ვისურ ან ფერის ფერზი ან ფერში შეგიძლია რაფერში შეგიძლია არა მაგის კონკურსი ფერში თვითონ ფერში რაფერიც არის ძალიან მაგარია. ვიცი რა ამბობდი რა მე? არა, ერთი კითხვა მქონდა მუშავ თუ არა იმაზე სანამ კომენდანტის ადი გამოცხადება ონლაინ გაყიდებზე, ანუ რამეს ამზადებდა თეიქეუეი თხარკიდი. კი, ზუსტად ამიტომ ვიმყოფები ეხა ჩვენ სამზარეულოში. ან სხვა შეკვეთებიც გაქვს ხო თან? მუშა. ა ეხა ამიტომ ეხა არ გაქვს. ფერი სამახსოვრის ყარია და ეხა ვეცხობით კაკა სამ კატანის სერვისს რომ მოვიდეთ. გასაგებია. იცი რა, ყველაზე დიდ პატივს ქართულ სამზარეულოს უცემო, ესე გითხარი პირველ ჩართვაში და რამე სადღეგრძელოს ხო შემოგთავაზე? ქართული დესერტი რა არის? შენი საყვარელი ქართული დესერტი რა არის? ქართული დესერტი შენი საყვარელი ალბათ გოზინაკი და პელაღუში რა არის? აუ. ოპოზანო ორივეს კომბინაცია და არა ცალკე. ჩვენს გეთ. აა, გოზინაკის და პელაღუშის კომბინაცია? კი. და ცოტა ციციბურის პენკეიქი. ვაუ, გოზინაკის და პელაღუშის კომბინაცია თეორიულად შეიძლება მოგვიყვე როგორ ხდება? კი, როგორ არის, ანუ არსებულ ანუ მენიუში რომელიცაც უნდა გვემუშავა რომ არა ეს კარანტინი არსებულ მენიუში ხდება ჩემი საავტორო. მივიდეთ მე ჭამოთ. გოზინაკის და ფელაგუშის მიუხედი რომელშიც ფენები იქნებოდა ზოგი გოზინაკი, ზოგი ფელაგუში და ასე შემდეგ. აი და ეხლა თქვა თეიქეუეის მენიუში ეგ აღარ გექნება? ათეიქეუის მენიუში უფრო ფიქრობს რომ ფასტფუდზე უნდა გადავიდეს და ლექსიკური დაკავებული ეს გასაგებია, მაგრამ ეგ რო გეთქვა, ჩვენ ექსაჯის ხო გამოგიგზავნეთ და იმ კურიერისთვის, მე ფელამუში რო გამოგიგზავნა ჩემი და ბახუძასთვის კარგი. მაგრამ კიდე პენკეიქები გამოუშვი, ეგეც არ არის პრობლემა. არა, არის პრობლემა, სიამოვნები. აა, ესე იგი, კიდევ ერთი რაღაცა, მოკლედ ზვირბასო ტელემაყურებლებო, ეს რას ეს ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, რას გაბრიელმა ილაპარაკა, რა კერძის მოამზადა, რა თქმა უნდა, და ამ რუბრიკას, ამ რუბრიკის შედეგი სწორედ ეს არის ხოლმე, რომ ბოლოში ჩვენ აუცილებლად დავდეთ გალამაზებულ რეცეპტს ზუსტად ინგრედიენტები თან მიმდევრობით, რომელიც ჩვენს გვერდზე დაიდება. და აქვე გეტყვით რომ გარდა ჩვენი გვერდისა ასევე TV ფორმულის Facebook გვერდზე და კიდევ ერთი რაღაც მინდოდა მეჩვენებინარ სკაჩი გამოჩდება თუ არა მე მაგალითად გადმოწერილი მაქვს ფორმულის აპლიკაცია რომელიც Android-ისთვისაც არის და ასევე iPhone-ისთვის აი უმაგრესი აპლიკაცია არის სადაც live-საც უყურებთ ინფორმაციასაც იღებთ
და თვითიზოლაციაში გაერთობით კიდევას. მოკლედ, გადმოწერეთ ეს აპლიკაცია და აღარ მოგიწევთ სერჩებში მოძებნა. და მათ შორის ჩეცდსაც არ დაელოდებით ხოლმე 11 საათამდე და 8 ნახევარზე უკვე შეგეძლებათ რომ ნახოთ ფორმულას აპლიკაციაზე. ეხლა კი რა გავაკეთოთ? გამოგიგზავნით ჩვენ ექსტრაჯის საჩუქარს, შენ ტეიქევეისთვის გამოესა, შეგვიფუთე კარგად. დაგვიგრინე როგორც ჰქონდა ის ინგრედიენტები დაგრინული. ხო. ვეცდებით აი ბოქსი წიდეთ უკვე გავასერვირო როგორც კი ბატონო, კი ბატონო. აა ჩვენ აქ რა თქმა უნდა ჩვენს ჯგუფს უწილადებთ, შენ კი უღრმესი მადლობა იმისთვის რომ ჩაერთე, მადლობა ყველა სახელით რომ გაგვიზიარე ეს რეცეპტი. ეხლა დროა დავემშვიდოთ სტუმარს. დროა დავემშვიდობა და შევიპიროთ რომ გოზინოყიან ფელამუშზეც დაურეკავთ აუცილებლად. და გატობის თალავე შეგვიძლია მაგაზეც მისავლოთ. ოკეი, ოკეი. მოვილაპარაკებთ მოკლედ გოზინაყზე და ფელამუშზე, მოურიგდებით რა ბახოთ რა. ადგილზე მოურიგდებით. დიდი მადლობა გაბრიელ, გემშვიდობები, ჯანმრთელობას გისურვებთ და ნახვამდის წარმატება უსურვოთ შეფს. კარგად გაბრიელ, დროებით მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. მართლა ძალიან დიდი ერთ-ერთი დიდი დარტყმა სწორედ სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესმა მიიღო და ჩვენი გვერდში დგომა როგორც სპორტსმენებს, მე მგონი შეფებს და ამ სფეროს წარმომადგენლებსაც ჭირდებათ. მოკლედ, რაც შეიძლება ონლაინ ბევრი რამე გამოიძახეთ, რომ ეს სფერო არ გაჩერდეს, ძირფას ტელემაყურებლებო და ხალხმა სამუშაო ადგილები არ დაკარგოს. იქამდე კი თამაშის რომ მოვიდა სანდრიკა, სერვერი ბახუტა გვატყობინებს რომ თამაშის რომ მოვიდა ჩვენს გადაცემაში, რომელიც ჩვენი საბოლოო რუბრიკა, რომელიც გაგრძელდება იმდენი ხანი, რამდენი ხანის გადაცემის დასრულებას და ჩირდება და ძალიან საინტერესო თამაშია, რომელიც ერთხელ ექსპერიმენტულად ვითამაშეთ და მერე ბევრმა აიტაცა, ბევრი კომპლიმენტი მივიღეთ, რის გამოც გადავწყვიტეთ რომ დავტოვოთ ეს თამაში თითქმის მიმდებარე. და ეხლა ვის დაურეკე რომ იცოდე? ვის? მის საქართველოს, მის საქართველოს დაურეკე. ირინა ონაშვილი და დისტანციური თამაშები. გამარჯობა, გამარჯობა. რა გძანდები? ხუე როგორ ხარ? გაგვაცანი ესენი ვინ არიან? ესენი არიან დათი, მიესალმებით აუქმი. დათი, გამარჯობა. როგორ ხარ? ეს ყავს ახალი ოჯახის წევრი, რომელიც სახლის ძაღლი კი არა, ჩვეულებრივი დათი. გამარჯობა. ოღონდ აი არ ვიცი რა რამდენ ხას ეს ანდროა ჩემი მეგობარი. ამ ლოკეს დამიჭირე. ირინა, სხვათაშორის ეგ დროს მახსოვს, როცა იძახდი რა რა ძაღლს ძაღლს სახში. არა, ეგ დროს გახსოვს კი არა, ახლა ზიგივი აზრზე ვარ. თან აი ამ ხელარ სახში ხავ შეხვდებით რა ხდებოდა. ო, შეგუე როგორც ჩანს. კარგი. სანამ ეგეთი ზომა, თორე მე ზომა. ალბათ მოგვიწევს რომ ვინმე მივცეთ შინაურს, ვისაც ეს ზო აქვს, უბრალოდ ამისი საჩიკაჭრება ცოტა რთულია. მართალია. ეს აკიტა არის თუ ვინ არის? აკიტა. აკიტა. აა. აკიტა, თუ ვინმე ირინა მოძებნილი არ ყავს, შეგიძლია ისარგებო პირდაპირ ეთერი და ახლობლები ირინას ახლობლები გამოეხმაურეთ. ისე მინდა რომ ანუ ბავშვებსაც რა კონდეთ რა ურთიერთობა, იმიტომ რომ ესე ფლატ მე მგონი ეგ უბრალოდ რაღაც შენი ოპტიმისტური ოპტიმიზმია. მე მგონი დაშეაქცია ეს ზაღლი. სამაგიეროდ ეხა ეს ღები ძალიან კარგად გადაგვატანინა, მინდა გიხსნათ. ეგრე შეყავს რა უბრალოდ დანარჩენ ოჯახის წევრებს, რომ აი მოვიყვანოთ და მე რაღაცას მაგრამ ბავშვებსაც კონტაქტი იქნება თირინოთ ხო დამშვიდე. და შეგრჩა ზაღლი ამასობაში. მაგრამ მე მგონი მშენივრად გძნობ თავს ზაღლთან ერთად, ასე რომ იცი რა, რაღაც ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება რეალურად სახლში, მოწყენილები ნამდვილად არ ვართ. დაგვიზიარე რა, მოგვიყევი. მომწონს ეს მდგომარეობა. მოგვიყევი, როგორია შენი სახლში, ესე იგი ამ არ მოწყენის სცენარი. აი რაღაც ისეთი რაღაცები. ძალიან ბევრ ამეს ვაკეთებ, რასაც აქამდე ვერ ვაკეთებდი. ერთ-ერთი არის ბავშვებთან ხშირი კონტაქტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია.
აქამდე არ მქონდა ამის ბედნიერება და მხოლოდ საღამოობიჩნა ხულობდი ბავშვებს, ახლა უკვე ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებთ ერთად. ძალიან ბევრი რაღაცის მოფიქრება შეიძლება რეალურად რა. კი ბატონო. უყურებდი ჩვენს კულინარიულ ბლოგს იმის ციციბულის პენკეიქები. ახლა მე რა ხდება სახში? რეცეპტი დაიდება და რეცეპტი და ძაღლი და ბავშვი ჩხუბობენ. გინდა ცოტა ხანი დრო მოგცეთ რომ მიავაგო მაკაურობა, ვინმე არ გადახტეს. ჩვენ მე არა მილაგებული მარტო ლაგებით ვართ. აი ეს დეზინფექციის კუთხე მოწყობილი გაქვს ბახილებით და რა თქმა უნდა, კი უბრალოდ ეხლა არ მაქვს ფიზიკურად მოძრაობის საშუალება რომ გაჩვენებდით ყველაფერს. კი ბატონო. სხვათა შორის თამაში მოგიმზადეთ? ხო, ძალიან ვიცი ვუყურებ თქვენს გადაცემას აქტიურად და როგორ მაინტერესებს, როგორ გავარტმევ თავს. აბა, კარგი, შენ შეგხვდა თამაში რა დევს შავ ყუთში? ო, აქ გვაქვს შავი ყუთი, გამოსანდრიკო. მოკლედ, შეკითხოს დაგისვამთ, ანუ უბრალოდ მინიშნებებს მოგცემთ და შენ უნდა გამოიცნო რა დევს შავ ყუთში. აბა გისმენ. ზათხარ. დაიწყებს ანდრიკო? იცი რა ხო, რა ვიცი, ვეცდები რა. დაიწყოთ ხო? რთული არაფერია პრინციპში. შენ რა დაიწყო? ა, კი ბატონო, მე დავიწყებ. პირი რა მომისვენ? აი ამ პირველ წინადადებას არაფერ არაზდროს არ ვეთანხმებოდი, როგორც კი სპორტელი ავიღე ხელში, ასე რომ შეიძლება გამოტოვო რა, მაგას არ მიაქციო ყურადღება. ზოგს მისი ყელზე ჩამოკიდება მოწონს, ზოგს კალთაში უზის. ну айс დაგაბნევდა რა ეგ დაიკიდე. რა თქმა უნდა შავყუთში ბავშვი არ არის. აჰა. ის ძირითადად ჯიბეში უდევთ. განსაკუთრებით ზამთარში. შესაძლებელია მისი მეგობრისთვის გაზიარებაც. გაჭირვების დროს კი ერთი ამჟამად ძალიან პოპულარული პროდუქტის ბწყინვალე შემცვლელია. რა დევს ირინა შავყუთში? ზამთარშია. ზამთარში განსაკუთრებულად აქტუალურია ხოლმე და მეგობრისთვის გაზიარება. მეგობრისთვისაც შეიძლება გაზიარება. მეგობრისთვის გაზიარებაც მოსულა. მეგობრისთვის შეიძლება რომ მეგობარი. კი, რა თქმა უნდა. და ხო წარმოგიდგენია ხა რომ ჩაუყუჩი რაღაც ძალიან დიდი რამე ვერ იდება, იმიტომ რომ ბევრი რამე დევს და ხელში მიჭიდავს. ესე იგი ბავშვი არ არის შავყუთში რა. ჯიბეში უდევთ ძირითადად. ზამთარში არის ძალიან პოპულარული და აქტუალური და შეიძლება რომ მეგობარმაც გთხოვოს და გაუზიარო რა. ხო, ვიცი რაც არის. აბა. და ეხლა შეგვიცვალა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი სახშიო. ეხლა ძალიან ცუდია მაგის გამოყენება ალბათ ხო ამ პერიოდში. გააჩნია რა ზელაპარაკო. არა, მე მგონი არა. ბავშვებიც გვეხმარებიან გონებას უფანტავენ რა. აი ჯიბეში რო გედოს და ვიღაცა შეიძლება მოგთხოვოს ხო არ გაქო და კიო უთხა და ამოიღო და მის ასუ წაიღეო ეგეც შეიძლება. ხო. იაფიანი ნიუთია, მაგრამ ეხლა ძალიან საჭირო. ხანდახან შრა. ეხლა საჭირო რატო არის? ეხლა ნახე, აი ცოტა უფრო მეტ მინიშნებას მოგცემ. ზოგი მადგანი შრალია, ზოგი კი სველი. რა არის ირინა? სველი ხელსახოც. არ არის ზოგი, უნდა თქვა შრალი ხელსახოც, იმიტომ რომ ხელსახოცია, ხო? მაინც მოიგე. უკვე რატო გიკიდია ეგვერდი, ხო? ხო გითხარი რომ მაგას ყურადღება არ მიაქცია თქო. აი ვიღაც წამყვანები ეგეთებიც არიან რომ მოდიან და აი აქ იდება მე ესე კლასიკე. ეგეთი რაღაცაც. მოკლედ, ხანდახან შორიდან მოვდივართ ხოლმე რა ცოტა გავართულოთ. ეხლა მეორე კითხვა. აბა. 1 2 და 3. ამ ნიუთის გამოყენებით უამრავი თამაში არსებობს, როგორც სახალისო, ასევე ლოგიკური და მათემატიკური. მიუხედავად ამისა, ამ ნიუთი თამაში არაფრით არ შეიძლება. მას ხშირად შეხვდებოდით 90-იან წლებში სკოლის დერეფნებსა და საკლასო ოთახის ჭერზე. ის ახლა შავყუთში დევს. რა დევს შავყუთში? ჭერზე. სკოლის დერეფნებში და საკლასო ოთახებში 90-იანებში. აა
რითი ვთამაშობთ? რეზინობანა მახსოვს. არა, არა, უფრო ბიჭები თამაშობდნენ ხოლმე მაგით. და მე კვალიც ეთყობოდა ხოლმე წერს მაგით ნათამაშები. ჭიკარტებს ვუდებდი. არა, აი ხალხე, წარმოიდგინეს სკოლები, მასწავლებლებს ჭიკარტებს. წარმოიდგინეს სკოლის დერეფნები და ოთახები და აიხედე წერზე. წერზე აიხედე. და კიდე შეგილია 90-იანების სადარბაზოები წარმოიდგინო და აი წერში აიხედე და ვიცი კი 100-ანთი. Yes! გილოცა 100-ანთი და შავ ყუთში მართალია. ეს ამათარია. რა რთული კითხვა. მესამე კითხვა. 100-ით მექნებო? აბა, ექსტრა ჯი საჩუქარი ხო გაქვს? თელი შეკრა, აი ეს პაკეტი რომელიც ყველა სტუმარს ეგზავნება ექსტრა ჯის კურიერი მოგიტანს, რატომ ღას მე გადავწყვეტ რომ შავი ყუთის საჩუქრები შიგ შავდოთ ხოლმე და ნუკის მივიდა კარტოფილი და რაღაცები. შენ გაიჭერთები. რაღაც ნაწილი. ორი საჭირო ნივთებია, არა ვინ არის სასანტი და. როდის დაგეჭერა? ხელსახოცით საჭირო ნივთია დამეთანხმე. კი, ნამდვილად. კარგი, აბა ერთ-ერთი გამოკითხვის მიხედვით, ირინა, ქალები ახალგაცნობილ მამაკაც ყველაზე ხშირად აქ უყურებენ და პირველ რიგში ამას უმოწმებენ. მამაკაც კი რაც არ უნდა ლამაზი ქონდეს. ეს ქალის გულის მოგება მაინც გაუჭირდება. ისახლადეს შავ ყუთში, რა დევს შავ ყუთში? მე რა ვსად ვიყურებით, რა ვიცი. თან მაგასაც ვერ გავატანთ კურიერს. არა, ვერ გავატ სამწუხაროდ. აი წარმოიდგინე ახალგაცნობი, მაგრამ ყველა არ შეებო, ნუ უმეტესობა ქალები. აა მე რასაც აკვირდები, ისინი მან ვერიტება ახლა მაგას. არა, უყურე შენ რასაც აკვირდები. კაი, მაშინ რას აკვირდები? ჯერ. ну, რა ვიცი, ფეხსაც მელი, ფრჩხილი. ხა, ახოს ხარ. აჰა, ფეხსაც მელით დაიწყე მართლა? პირველი ფეხსაც მელზე უყურე. არა, მა. არგი. აა, ესე იგი, მეც მაგალითად მე აღნაგობაში სამი რაღაცა მაგ, რასაც პირველ რიგში უყურებ. აბა, ერთ-ერთი შენ გაარტე, ხა ახოს იყავი, მაგრამ ხო ხვდები ხა? ფჩხი მოჭრილი ფჩხილი შიგნით არიდებოდა. ხო, თქვენ ეგეც ხო თქვა რომ მანდ მე რასაც უყურებ, ისინი მანდ ვერიდებაო. მაგრამ აი წარმოიდგინე, ზოგადად კაცმა გაიცნო ქალი რა და ქალმა პირველი მაგას გახედა, რომ რაღაცაში ხო არ არის საქმეო. სანამ ფლირტს გააბავენ, რომ გადაამოწმოს რა. სიცხე ხომ არა? და თერმომეტრი დაზარა. არ არის ორი. თერმომეტრი და სადგახე და სიცხე ხო არა, ისე სადგახე. არა. ის ხო თერმოსკრინინგი. აუ, ეგ მაგარია. ერთ დღესაც ამ ყუთში თერმოსკრინინგის აპარატა ჩავდებს. დედა, რა საჭირო ნივთია ხო? არა, საჭირო ნივთი საერთოდ არ არის, ანუ თუ არ გინდა. ეხლა როგორ არის? არა, თერმოსკრინინგზე, იმაზე ლაპარაკი, დისტანციურ თერმომეტრზე. აა, გასაგები. ხო და მოკლედ, მოკლედ დავეხმარო ცოტა, ეხა ახოს მივიდეთ. ესე იგი, წარმოიდგინე ეს გაცნობის პერიოდი, ის რომ შენ ამ ადამიანს უყურებ, ხო და გინდა ეხა რომ გაიგო მისი ოჯახური მდგომარეობა. მე მე კალიცო? კალიცო, გოგო, კალიცო. კალიცო. აი, უნდა იყოს, ოღონდ. რა? ბუბლიკი უნდა იყოს. ბუბლიკია ზუსტად. ჩემი ბუბლიკი მომეციო. ზვირფასო ტელემაყურებლებო, ბახუტას ბუბლიკი იყო, რომელსაც ვერ გამოვატანთ, ესე იგი კურიერს ამწუხაროთ, მოდი მოგასწრო. მოდი ამ ბუბლიკსაც მოასწრი, რა თქო. ყველაფერს ვადეზინფექციებ თანაც ამომაქ იქიდან. გამოვიცანი? გამოვიცანი, რა თქმა უნდა. მინიშნების მე ოჯახური მდგომარეობა და ყველაფერი რომ მოგიწერე. და შემდეგი კითხვა. ესე იგი, იმას რაც ახლა დევს შავ ყუთში, რეალურად ძალიან პატარა ღირებულება გააჩნია. მას თითქმის ვერსად ვერ გამოიყენებ და ვერს ვერავისაც უგებ. ის ძირითადად სახლის შესასვლელთან ახსენდება თხოლმე და მიზებნას იწყებენ. ამ დროს ის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცაა და ძალიან ძვირფასიც ხდება.
ზარმაცები მზად არიან, ამ დროს მის სანაცვლოდ 10ჯერ მეტიც კი გადაიხადონ. რადევს შავ ყუთში? ნუ, ისეთი მინიშნება, რომ ეგრევე მართლა ვერ გამოიცნოს, რა რთულია. აბა, ეხლა რა აქვს? ეხლა ნახე. ესე იგი რეები თქვი რომ სადარბაზოში ახსენდებათ ხოლმე? სადარბაზოში აი რომ შეხვედი და შენსართულზე უნდა ახვიდე და დაიწყო ქექვა დაიწყო ხო რომ გაგახსენდა რაღაცა ჭირდება რომ არა გაქვს და აი მზათხარე რომ მაგრამ თან ამავე დროს ისეთი რაღაც ფასეულობა ძალიან დაბალია მისი აი ძალიან ცოტა ღირს მაგრამ თუ სადარბაზოში ხარ და მაღლა სარწუზე გინდა ასვლა, მაგრამ მაგარი ღირებული ხდება მერე. ხო, და მზათხარე რომ 100ჯერ მეტიც კი გადაიხადო. თუ ზარმაცი ხარ. მიუსპირდა მანამდე? დაახლოებით ხდები. აბა. ანუ ეს არის ლიფტის ჩიპი. აჰა. ო მართალ თანახოს ხარ? არა, არა, არა. ახოს ხარ? ან ესე იგი თუ გაიჭედე ტელეფონი? ანუ შენი სასახლეში როგორ ჩიპიანი ლიფტი გაგდა? არა, ლიფტში დარჩი. ან თუ მომსახურების გადასახადი არ გაქვს გადახდილი, რომ დარეკოდ კოდი ან გამომიძახე. ანუ კოდიდებს შავყუთში. მართალია ირინა. ერთ-ერთი კორპუსის კოდიდებს, რითაც იშიფრება მთელი კორპუსი. არა, მოდი დავრჩეთ ლიფტის კოდში. ოღონდ გვითხარი, ეხა წარმოიდგინე ის ლიფტები, სადაც კოდით კი ვერ ადიხარ, არამედ რითი ადიხარ? და მოვიდე. ხურდი. Yes, მართალია, ხუთ თეთრიანი, ზოგან 10-ია. ხუთ თეთრიანი. ზოგან 20-იანი და 5 თეთრიანი ნიუტებს ვატანთ რა თვითონ 5 თეთრიანი 5 თეთრიანი 100 სანტი ნუ ცოტა ძვირიანი ხელსახოციც მოდი ხელსახოცი ხა ძალიან გაძვირებულია 5 თეთრიანი გეთახმები და ბოლო კითხოს ბახუტა გისვამს ესე იგი ამ ნიუტის წინააღმდეგ სპეციალური მოწყობილობა მოწყობილობა ამ ნიუტის წინააღმდეგ სპეციალური მოწყობილობა არსებობს ირინა თუმცა ამ მოწყობილობის არ ქონის შემთხვევაში შესაძლებელია გამოვიყენოთ დანა ჩანგალი კოვზი რავი მაგიდა სკამი სანთებელა ყველაფერი რა მოკლედ და YouTube-ზე არსებობს ვიდეო კრებული, სადაც ადამიანები უბრალოდ საკუთარ კბილებს იყენებენ ამ ნიუტის წინააღმდეგ. რა დევს შავ ყუთში? მე მერც დანა კბილი, ყველაფერი მიდის, აი რა ჩამოთვალა? ან წინააღმდეგობა, ანუ ამით ხსნით, ალბათ. ხო, შეიძლება. აუ მივხვდი. მიდი, აუ მიდი. მე რაღაც უფრო თუ კითხობს ველოდებო. ეგ არის, ესე იგი, გასახსნელი. კი ბატონო, არა, ეგ არ არა. ხომ არა, არა, ეგ არ არის, არა. რაღაც ახლოს ხარ, მანდო ხარ, ცხელა, ცხელა. ეგ არის. აუ მართლა რეებს ვატან თირინასთან. ახოთ ხარ ძალიან მიდი გასახსნელის მერე რა მოდის ასოციაციით გასახსნელის მერე მოდის მოსახუფი რავი ხო ხო თავსახური დევს ამას მოსახუფი თქვა და თა მოსახუფი ხო 3 კილოიანი ქილის მოსახუფი მოსახუფი ანუ ხუფი რა თავსახური მაგათ ყოველას ერთი მარ ხო, მართა გამოიცნო ადამიანმა. აი, ამაში იდო ბოთლის სახურავი. მართალი ხარ. ნიუტები მოაგროვე, ესე იგი. სამაგიერო, ძვირფასი ნიუტები ექსტრაჯის პაკეტში იდევს. კეში მოგდის, გაიგე, შენ ისე არგე. აუ, ფეთრიანი რამაკაში. თავის აქ ხელსახოცი, რომელიც უკვე ძალიან გაძვირებულია და ეგრე არ უყურა როგორც ხელსახოცს რა. და ხუფი. ესეც ეგდოს მაინც. მოსახუფია, მარა თვითონ ის მოსახუფი არ ეტევა ამ ექსტრაჯის ჩანტაში და ესეც იყოს. ბუბლიკზე ბოდიში რა. ნაუ ძალიან დიდი მადლობა. პირიქით მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი და იმედია გამომხიარო. ჩვენ გამომხიარული. შენ ცოტა მოგაცდინეთ ბავშვებს.
ირინა, მეც გეუბნები მადლობას. მთელ შენს ოჯახთან ერთად ჯანმრთელობას გისურვებ. დათი მოიცადე, მოიცადე. ჩვენ ეგეთი ტრადიცია გვაქვს, რომ ერთად ემშვიდობებით ხოლმე მაყურებელს ბოლოსტომართან ერთად. ესე იგი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე, ბახუდა და ირინა, გემშვიდობებით. გემშვიდობებით და გისურვებთ ჯანმრთელობას. ნახვამდის, ჩვენ კი შევხვდებით ხვალ იგივე დროს, დაგველოდეთ ძალიან დიდი მადლობა დღეს რომ იყავით ჩვენთან ერთად.